ასე. გასაგები. მე დღეს აღებულობ მონაწილეობას პენტის ვაში. კი ბატონო. პირადად და ჩემი ფრაქციის წევრები არ არიან ისედა აღებული. კი ბატონო. არც ჩვენი ფრაქცია. ველი უბრალო. გადო აღებულობ. სამომავლო, თუ თავისუფალი დემოკრატები აღებულობენ, ნაციონალები აღებულობ, ჩვენ აღებულობ ფორმი არ არის 17 კაცი. ოდი დაფაროთ. კი ბატონო. იფალე და კანიანგარის ჩოტკი ჩოტკი. ერთი. მიიწევა ზოგადად ამერიკაში აღებულობ. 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 კი ბატონო. თუ ბატონ თავდაპირველად საქართველოს ხომ არ შეძლებს არ შეძლებს მიზეზი მიზეზი ვიდა არ